ჯამში დობის მეგობრებო, დღეს ასეთი ზიანი დღე გაგვითენდა და ყველის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დღე, იმიტომ რომ მივდივართ ბაკურიანში, უნდა გავატაროთ ძალიან ძალიან კარგი დღე. ბავშვებო, გიხარიათ? კი. აბა, მივდივართ სასეირნოდ ბაკურიანში. არასოდეს არ ყოფილვართ. Mă da băușebi Irakli aruți copilul tău, Mă arvar n-am copii, am tot zălian mai interesebs. Erstat cola peritava tvalierut visiam unotă zălian zălian cărgat cava darut ghe. Auita. Șveni urat mzaurobt. Iarcea etsat zenaclebi, zustat ormut zaat etsuti. Da, ger, borgeam și miu divarte, cunde da, uite ce însmi gobrebs, dar mereu echidan ca avem zaurobit. Ვიმყოფებით ხაშურში, ხო? ჩემი საზრით ძალიან ძველ დროში ჩარჩენილი ქალაქია. Айси. Martulidan ro brundebodit meore exit arari kotit da meore exit ro brundebodit cheres chiatura zamovedit da is momezone chiatura zalian esegi ragatsa centraluri kuchebi gaviaret da tbilisis shua gulsta gauda imitoro didi skveri iqo lamazi shenobebi chota iseti dro ro qopili iqo upro adre an განათებული რო ყოფილიყო უფრო და არა ისეთი სიბნელე როგორშიც ბრუნდებოდით. უბრალოდ დიდი გზა ქონდა წინ კიდე გასავლელი. თორე დაურჩებოდით კიდე სიამოვნებით, ვისე ირნებდით, სურათებს გადავიღებდით. ძალიან საინტერესო ადგილი ჩანდა, ძალიან მოულელი. ხაშურისგან გასხოვებით, ამიტომ კიდე მანქანებია წინ. ამიტომ რა ვიცი, აი არც ჭიათურა არ არის ძალიან ესეთი დიდი ქალაქი და არც ხაშური, მაგრამ ხაშური აქ არის, ჭიათურა ბევრად უფრო ზემოთ არის, ამიტომ არ ვიცი, აი რატო არის ამ ხელა განსხვავება, ალბათ რა ვიცი, მისახედია ძალიან ჩემი აზრით. Და უნდა დაუფიქრდეთ, რატომ არის აი ესეთი მოუწესრიგებელი ეგ ქალაქი. Საყვარელი სოფელი ჩანს თების ძირში.
შეგوار მოგწო თუ არ ციყურებით. ნახე დღეს ლამაზეა. დედა ნახე რა ლამაზი მდინარეა. აი ეს ფულა მიდის მაგის მერე თუ არის რა ის მიდის. არის არის. ხლა აღარ ჩანს მერე ვერ ვხედავ. Milena, ce fel de rălămăzie de dinare în tebi? Dacă era simțonea. Ce ar ce nu sunt lazari? Ara, ho, mașina ce se iau, mire ca vindarul. Nu mi-s mini, ai ce mă vedi, e ca borgiomi, ce mă s-a spus și mă rom pe trol tanda. Să ai ce mă vede, Mihari. Borgiomi sparki, vici, ho, nu canat ca s-a dat sari, ho, mere? Borjomis parkshia kanatka. Ai interesat să-mi
ახლა მოусმენდი მაგის ისტორიას სიამოვნებით. კაცრაცა პარკია. ახერამ ხელა სასრიალო რაღაცნაირი ჩვენც კი არა გვაქვს ასეთი. შეხედრამ ხელა. კიდე იქითაც, ახე კიდე აქეთაც და ახას ყურშიც კი არ გაგუკეთეს ამ ხელა სასრიალო. დაუშვათ. ერთ სასრიალო. ერთი სასრიალო გაგუკეთეს მხოლოდ. სტადიონი საქართველოს დროშა ხატი კალფი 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 ბენზინის ფასი აუწიეს და ირაკლი გაბრაზებული через 300 метров поверните налево. Ei, ca să vorbim de corpuse bia. Tbilisi ar are am naire, mi dau șat. Повернити налево. Ты где сквер, да? Повернити налево. Ехаш, мали шевольт. Эс сопли сквер. Паркши, очемис паркши. Эс сопли сквер. А я кидан шелева налево, мне гони аж шелева. А повернити налево, да, трубо да рагаца. Ара, ара, гони аж шелева, да. Ехо, онда мивидет ркинигзис садгуртан игвелодеба ჩვენი მეგობარი. Ахერა რამაზად არის გაფორმებული და რაღაცები ახათია. სხვათაშორის ბორჯომში მე და ირაკლიმ გავატარეთ ჩვენი თაფლობის თვე, ასე ვთქვათ. დაუჯავშნეთ სასტუმრო და ერთი კვირა ვსეირნობდით იქით აქეთ. დავათვალიერეთ მთელი ბორჯომი. გადავდით. ისინი ტურისტები არიან მე მგონი. ბევრი ტურისტია სხვათაშორის. ეთყობათ ეგრევე. სადღაც შეიძლება მოტრიალება მანქანა. და ძალიან მომეწონა მაშინ 10 წლის წინ მე პირველად ვიყავი ბორჯომში და ძალიან მომეწონა. განსხვავებული კლიმატი, განსხვავებული ბუნება. ასეთი რუსეთში რა თქმა უნდა მე არ მინახავს. ამიტომ ვიყავი ძალიან ახთოვანებული და ახლა დავთქვენ ერთად. აი, ზეინა ბორჯომში. კამერა კარგია მინდა გქვა ხო? მილე შენ ახსოვს რო ვიყავი? რატომ იყო სამი? თუ არა. სამი წლის წინ რა ვიცი რა. არა, ცისე პატარა კამილას ხო? არა. ქახსას კამი შენ? აა, მე ვარ. არა. მომაზიზებია წამ. Yeah. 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 Yeah
მარტის ბორბალი ჩანს. არის დედა რა თქმა. აი ნახე როგორი სასტუმროებია. ლამაზი. ნახოთ აბა ნახოთ. ნახოთ, ნახოთ. ახსოვს ანუშკი, ჩვენ რო ვიყავით მაშინ ეს ჯერ კიდე შენდებოდა. თუ შენდებოდა რა, ანუ მოპირკეთება მიდიოდა. აა. ხოლმე კაი ადგილია ზიხრა ხავსო. აქეთ მდინარე, აქეთ მდინარე. დასულ რაღაც 2 საათი თბილისიდან. Ასკიდან რო გახვალ და ინახო. და კაცი პრია ნანდაუში შედი. ნამაზია ამ. აი დაუშვათ ცისფერი, ის გაბრაზებულია და ამოატრიალე და ხასიათი კარგია. შეიძლება? მოიცა ისა, ესენი. მილე, დაიჭრე. ეხა წამოდავლიოთ ბორჯომის ნამდვილი წყალი. განსხვავებული წყალია. დავლიოთ? ცოტა რაღაც სხვა გემოვაგ და სასუნია ხოდნა. არა, ჩვენ ინდერი დავლიოთ. შეიძლება ვერ დავლიოთ. შეიძლება არც მოგეწონოს. გასინჯოთ? გასინჯეთ. თუ არ მოგეწონება, არ დავლივერა. თუ მოგეწონება, დავლივერა. ის არის ერთია. სამკურნალო წყალია, დე. ხო. ნახე ეს რა საფარელი შეხედი ამას. ეტა мама დრინი მოგი. დიაბა. ეს ხო გი. ჯავე წყალია. დიაბა მიდი, გასინჯეთ ან. არ ჩავალი ოღონდში. მომეც კი არ მიყვარს, მაგრამ ცოტას მაინც დავლენ. აბა გასინჯე შენ, ეს სამკურნალო წყალია, და მიდიაბა. არ მეწონა. არა. არა, მაგნეს ვერ დავლენ, ვიცი? бегать туда сюда. Ара фери, манноба. Амас ту рагаца онда чинда. Ара. А пинда расфери. А? Хой изгинда, хой ис рац арари сасарги со виқавит. Маши ро виқави, ара фери агар махсус. Аназида. Пойдём, да? Мадлоба утхари. Мне года кеви да, турме бурთები. Бурთები უნდა და ხო, ვაიმე. აი, რად გინდოდა ეხა ეს გაფიცი? აი, რა. მადლობა დიდი. დავედით. ირაკლი. ის ბორბალი. იქიდან რო გადავედი, ლატოდა. დე აი ვითომ სურათს ვიღებ ძია ვითომ რაღაცას ნახე. ჩიტი გამოფრიდა. აა
Ho, adresa diqo Milena, telefonebi ese iqo. Ti gamopindebo. Gagekca, gagekca. Hai, tamashe, ogon tak, meti arsa. Nache, nache. Ai, să vă giro. Ara, e schua. Tamo. Aru, ce le va amazit? Amazit, vii ca vii, trodis ca, sarga, sau? Și e gati hidi. E ora e clasari tu ar ce-am obținut. Mare mere rodi va zali în roi se va da un pân zile. Mere xni în da mi-a fost arvat la zi. Ce-ar ce e mare ven alfa? Dacă gule via hazi a fărăvas. Zox inglisul a tăceria, zox cartula, zox arabula. Zalian cardia. Ah, e a cătran de mie. Ce să-mi iau de comemorare?
ara chvero viqavit mashina ariqo albat nu egiqo 10 tsnis sina imis meria me mgoni akamde ara movedit o mashina ara mosulo pa sahvi sheshin da Ne kovige. Kami. Kami. Te dai vo de baias? Te lo de? Moițade, moițade, e hașin. Modi. Coci. Hello. Hello. Ah, gerari, dacă... Domnule, te-ai scăzut de-a